აპირებთ დასვენებას, კითხვით მოქალაქეებს მიმართეთ. Შემთხვევითობის პრინციპით გამოკითხულები ამბობენ, რომ არსებული მძიმე სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობის ფონზე ვერსად მიემგზავრებიან და საზაფხულო სეზონზე კვლავ ბათუმში დარჩებიან. ნაწილისთვის გამოსავალი მხოლოდ სოფელში წასვლა. Რა გეგმები აქვთ მოქალაქეებს და აქვთ თუ არა საზაფხულო სეზონისთვის შესაბამისი განწყობები? ხალხის ხმატევე 25-ზე. ბათუმში არა. ნავი არ მოთან მაქსიმდენი შესაძლებლობები რომ საზღვარგარეთ გადავიდე და სასვენებლად. ბათუმში. აქ. არ შეიძლება ერთად. ლეზლა მას ქალაქი ესაა და საბუნდა წავიდეთ. ახალციხეში. ანუ ნათესავი ყავს. არ მომიფიქრებია სადავისვენებ. სასავალო ვარიანტები არ გიცოდეთ. დიდი აბათოვი სოფელში. ბათუმში. იმიტომ რომ თბილისში ვსწავლობ და ჩამოვდიარ ბათუმში და დავისვენო. ერთი სული მაქვს ზოდის ჩამოვა. დაბხობით ხოლმე მეგობრებთან ერთად ბეშუმში მიდიოდი. ასევე ნათესავებთან ერთად ბახმაროში. ბათუმის ადამიანებმა საერთოდ დაისვენეს თუ არა მთის კურორტი, იმიტომ რომ მთელი სეზონის განმავლობაში ზღვას უყურებ. და რა ვიცი, გარეთ თუ გახვალ სადმე ბუნებაში, მაგალითად ბოტანიკური ბაღი ძალიან კარგია. და რაც თუ ისე შორსაა და შეგიძლია რომ ეგარი პიკნიკის ტრადიცია შემოიღო შენ საახლოში და სამეგობროში. აუცილებლად ბათუმში. ანუ ხართ არც არც. შეიძლება წავედი აქ. ალანიაში სავარაუდოდ თურქეთში. აბასთუმანში. რატო აბასთუმანში? ჩვენთვის ყველაზე მყუდრო და კარგი გარემოა და ტყეც ძალიან ლამაზია და მომწყელი ზაფხული აქვს. არას მუშაობ და ანუ როგორც შეიძლება ისე. არ ვიცი, ანუ ამზაფხულს ფიქრობ უფრო ბორჯომში დავისვენებ ჩემ შულთან ერთად. ალბათ იმიტომ რომ ჩემ შვილს სუფთაჰაერი აკლია, აქ მეტი სინესტეა და თან განვიტვირთებით რა. ახმაროში. რატომ ახმარო? რა მაქტავდი ვარ თხოვნე. ჩემი ოჯახი არც საყვარელო. არ ვიცი, არ გადამწყვეტი. აზიაში. ხო, ძალიან ლამაზი ადგილებია. არის ჯერ მარ გადამწყვეტი. ისე სადისვენებ ხო? ნუ საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში ახლა. არა, არა, წეს ახალა. ნუ ჯერ მამინდები არ დაწყვე ისე როგორ საჭიროა. არ ვიცი, ჯერ არ მაქვს გადაწყვეტილი. ანა აბასთუმანში ან ცემში. რატო აბასთუმანი? ნუ ბავშვებისთვის ჰაერს გამოცვლისთვის. შეძლებს და გوارად. დაიმს საშე. ქალაქ ბათუმში. აკაც ხოლოდ. კი. ანუ ასე და. ნუ სამშაულ გრაფიკიდან გამომდინარე ვერა. სხვაზე. აკ ბათუმში უცხოვრობ. და ალბათ ბათუმში. კი. გადიხარ ხოლმე. კი, მაგრამ შეიძლება. ალბათ აქ ქალაქში. დაბა. მუშაობ და სამწუხაროდ თელი ზაფხული ვაპირებ მუშაობას. უნივერსიტეტში, ამიტომ უნივერსიტეტში. კი, მაგრამ ვასწავლებ მასში, ოდესაც ყოველ მიდის, ამიტომ გვიწევს სახლში ყოფნა. ბათუმში. ისე. დავე. გობს ხვა. პლაჟი. რა ხო გარატო? ისედან ხარ ხომ სადმე? კი, იშვიათად ოღონდ. ხა ჩამოვედი ფათაშორის პარიზიდან და ძალიან მოგწონს ბათუმი და აღტაცებული ვარ აქაურობით და ალბათ თელიზაფხული აქ გავატარებთ.